ახალციხის რაიონის სოფელ ანდრიაწმინდას წუხელღამით მგლები შეესივნენ ნადირმა ინასარიძეების ოჯახს სამი სული სხვარი დაუგლიჯა. როგორც ადგილობრივები ამბობენ, მსგავსი შემთხვევა პირველი არ არის და მხოლოდ ამ თვის განმავლობაში მგლებმა სოფელში 30 სულზე მეტი პირუტყვი გაანადგურეს. სოფელი ადგილობრივი ხელისუფლებისგან დახმარებას ითხოვს. ანალოგიური ვითარება ახალციხის სხვა სოფლებშიც. ძალიან მძიმე მდგომარეობაა სოფელში. შემოდის ნადირი მგელი, რომელიც გარს უვლის სოფელს და ზლიტავს, მიყავს ბატკანი, ხბო, ცხვარი. ამის გამო თხოვთ ყურადღება მოგვაქციოთ. ჩვენ საცოდავად აქ კლდეზე ვცხოვრობთ, რა წმალები და რამიტა. ამ სიცხეში ცოტა რაღაცები მოკვნას, მაგის იმედზე ვარ და მაგისაც გელი გვიჭანს.